ერთი ლექსი რა, ჩემ ჩექმებზეც დავწერე. ბაბა, ისა დაჯექი ტასო, გილოცავ ლექსების წერა რომ დამწყე, მაგრამ დაჯექი და სიუჟეტი ვითხარი რაზე აუ, არის როგორ. ჩექმებზე ერთი ლექსი რა გთხარ. გეხვეწები სიუჟეტი და მე. კაი. სიუჟეტი მაშინ და მერე ლექსი. კაი. ჩემ ჩექმებზე. გაუშვა თუ შეიძლება დროზე სიუჟეტი, დროზე. ესე იგი, ტასო ბარნოვა მოვიდა ბოდი არტის კონკურსის ფინალზე, მაგრამ მე მშიერ კუჭზე ვერ ვმუშაობ. ამიტომ ჯერ ვჭამოთ. ხო ჟიურია? ხო სწორად მოვედი. კიდე რა შენი ხმით გელაპარაკო? კი, ძალიან. როგორ უნდა შეაფასო რა აი, კრიტერიუმი? როგორ უნდა შევაფასო და კარგად. მე ვიცი რომ შენით იკეთებ. კი, პირ ჩამ ცოტა გაძიე. ჩაგეტევა? გაიწვიე, კალო. შენ? თვე შეღებილი გაქვს? კი. და რატო გადაწყვიტე რომ დღეს ესე რიჟად აი, არ ვიცი. რიჟები ხო იცი თარსები არიან. ხო და თარსი არ ვარ ნამდვილად. ყველაფერი შენ დაგბრალდება, იცი? მზად ვარ. აუ, აი იმ რიჟამ დამთარსა, ესე იტყვიან. აუ შენც რიჟა ხარ? ესე გამოვიდა, თან მიყოლებით ვარ. მარკუს, ჩემო საყვარელო. ჩემო გემო. ჩემი სათვალე საწაიღე. ყველგან სადაც გნახავ, მაგ სათვალეზე უნდა გელაპარაკო. სანამ ჩემ არ გინდა ყოველ გამომიარო სახლში თან ყავა დავლევ და მოგცემ სათვალეს. მე იცი როგორი ყავა მაქვს გასინჯული? რაღაცა ცხოველია. ხო. ამ ყავის მარცვლებს ჭამს და მერე და მერე კურკლავს. მერე კურკლავს. ვის დაპატიჟებდი მოცურცულულ ყავებზე? აი ჩემს მეგობარს ქეთის. ქეთი ისე ცინის, რომ მე მგონი არ წამოვიდა და მოცურცულ წამოვიდა და ყავებზე. უყვარს ყავა ქეთი. ქეთი მოცურცულ ყავებზე წახვიდოდი მარკუსთან. ნუ მარკუსი თუ დამპატიჟებს, სხვა გზა მაინც არ მაგ და ასე რომ. ეს ოთხკუჭური ვინ შეგიქმნა? კაბა, ოთხკუჭუ. ანუ, ვაუ! მაგწონს? კი, ძალიან კარგია. ჩვენი ჟიური! ტასო ბარნოვა ექსკლუზიურად ბექსთეიჯში შეგიყვან. გამარჯობა. გცივა. მცივა, მცივა ძალიან. ისე იმაშოები რომ გცივა, რა გახატია? მგელი ვარ. დღეს მგელი ვარ. შენ მურთაზი ხარ, ხო? დიახ. ბიჭო, მურთას კი ვერ გიცანია მაშინ. ვინა ხარ შენა? მე ცეცხლისავალი ვარ. ლომი. აა! გაგეჩნია? მე სულ მე მახსოვრება შენი თვალის ჩაკვრა. ეს ბაზრობს ეს თვალი თუ არა? აბა ჩამიკარი ეგ თვალი. შენ პეიზაჟები. თბილისი. თბილისელი ხარ? კი, ვაკელი. მეც. ვაიმე! შენ ვინ ხარ? Фалан Ева. Фален Ева. У тебя что, пирсинг там? У меня везде пирсинг. Почему? Ну, нравится. მე დედამიწა ვარ, სამყარო. მე ვარ მზე. მზე. მზე რანაირად ხარ? ეს გია ჯერჯენიძე ვინ არის აქ? გია ჯეჯენიძე. გია, შენი ბიჭი ვიპოვე. ტკბილი ლარად არ გინდათ? ლარად. ერთი ჭყირი ლარი. მე თქვენ გიცნობთ და ნისიაზე მოგცემთ. ტასო გუმისი მე მო. არაფერს. როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? გამარჯვებული არ გამოვაცხადოთ? ჯერ კიდევ დამრჩა კონკურსანტი, რომელიც გველოდება. ხო და მე კიდე ტორტის გაჭრას ველოდები ძალიან დიდი ხანია, იმიტომ რომ კარგად და გემრიელად გამოიყურება და სანამ გამარჯვებულს გამოაცხადებენ, გინდა კრესტი კინოლიკი? მოდი. ნიჩია. ჩვენთან რა ხდება და როგორ ჩემი სტუმარია.